საქართველოში $15,000. ეს პრეპარატი აუცილებელია ცეჰეპატიტის მქონე ადამიანების სიცოცხლის შენარჩუნებისთვის, მაგრამ ცოტას თუ მიუწვდება ხელი მათზე. ფარმაკომპანიების ინტერესია საკუთარი ბრენდული პრეპარატების მაღალფასად რეალიზაცია. მათთვის ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა ფინანსური მოგების მიღებასთანაა დაკავშირებული. დღეს მკურნალობა უმეტესობისთვის ფუფუნებაა. ლოდინის სიკვდილის ტოლფასია, რადგან ცე არ იცდის. სიცოცხლისთვის აუცილებელ მკურნალობაზე ფასი საგრძნობლად უნდა გაიაბდეს. პრეპარატები არ უნდა იყიდებოდეს როგორც ძვირადღირებული ფუფუნების საგნები. მკურნალობა არ უნდა იყოს მიუწვდომელი. მედიკამენტებზე ფასდაკლების დროა!